оркестри гимни როგორც морчება უნდა барабаны დაარტყარო თავისუფლად გადავიდეთ თავისუფლად გალბატონებო და ბატონებო საზეიმო ღონისძიებაში მონაწილე ქვედანაყოფები უბრუნდებიან დისლოკაციის ადგილს Гвардиям сатвалеები მიიღოს დღეს ტაქტიკური სათვალეები. Ფალისთვის. Მადლობა. Კრებში გაიმართეთ. Კარგია ეროვნული გვარდია. Სრულად გადაადგით ნაბიჯი. Ქვედანაყოფები შეგიძლიათ წაიყვანოთ მეთაურებმა, აღარ იქნება რეპეტიცია. ხელები გააჩერეთ სიარულის დროს. Კარგია, დიდი მადლობა. მოემზადეთ თვალისთვის. Мадлоба сержанта академиас каргия. Марцхена пехи даарткит барабанзе, марцхена пехи. Эрти, эрти. Метаурма пехи аацкос. Каргия, мадлоба. Хелеби миацебет танзе. Китеби мохарет. Китеби мохарет, эгре. Сахаро полиция, хазебши гасобит. Хазебши. Каргия, мадлоба. Оздаме дертмеде батальон, иарагебия месаме тюрьевши гасасоребели. Дарачени каргия, пехи аатме. Эрти! Метаури, спецдани шлева, пехи аатме. Марцкена пех, каргия. Супер! Кадетები, ფეხი აწყო. Მარცხენა ფეხი, მეთაური. ეს აღარ მოხდა. საკმარისია, კარგად.
საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ცერემონიალს დახურულად ვაცხადებთ. ეს დღე ჩვენია. გილოცავთ 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ერთი წამით არ წავიდნენ შემსრულებლები. ერთი წამით უნდა გავიაროთ თავიდან, რაღაცა მჭირდება ერთი წუთით რა. Thank you.